Sofia Nibzianis, Sajari Scolis, Geografie, Svensavle Beli. Complexul de davale va gândi la forțele metrele clasi. Temis, Armosavle Tisakartelos, 6 avlis, Miznit, metrele clasi, gândi la forțele. Sascolo, curriculum și asahuli complexul de davale va, romlis, dirita disakit hio, lagodehis, dațului teritoriei. Moțiunile săgnoprii săcătfiz gândul a dămușarea, multe sămiz netznebis mihedvit. Geografiul pleva de analize mugex netznebat camcholit netzneba, sămiz netzneba geografiul garsi dămușafleva de meurneba, aris este ori zilita netzneba romelts mihedvitas dămușavet es săcătfi. Când mihile tisă ti cuet netznebi rogori tariz verticalul zona loba turismi, da napic შევეხეთ ქვეს საკითხებს დაცული ტერიტორია, ნაკრძალია, ყვეთილი, ენდემური, რელიქტური სახეობები, ლანდშაფტი, ბუნების ძეგლი, ჩანჩქერი, ტბა, მდინარე და ასე შემდეგ, რომელიც ნაბიჯ-ნაბიჯ შემოგვესწავლა კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისას. ზუსტად ფიქრობ, ეს არის კომპლექსური დავალების ერთ-ერთი იდეაც. Tuton complexul დავალების პირობას წარმოგიდგენთ. Ლაგოდეხის ნაკრძალი საქართველოში და მთლიანად კავკასიის რეგიონში პირველი დაცული ტერიტორია, რომელიც დაარსდა 1912 წელს პოლონელი ბუნებისმეტყველის ლუდვიგ მოლკოსევიჩის მიერ. Წარმოიდგინეთ, რომ ხართ საქართველოს ერთ-ერთი ტურისტული ორგანიზაციის წარმომადგენელი. Თქვენი მიზანია ადგილობრივ და უცხოელ ტურისტებში გაზარდოთ ინტერესი ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების მიმართ. Ამისათვის გადაწყვიტეთ მოამზადოთ სტატია. Statiis prezentațiisas, mostavle munda წარმოაჩინოს პუნქტები, რომელიც შემდგომში შეფასების კრიტერიუმად განიხილება, როგორც მოგეხსენება და მოიცავს, გულისხმობს იმ კვიდრ წარმოდგენებს, რომლებიც მოსწავლეს უნდა დარჩეს კომპლექსური დავალების შესრულების შემდეგ. Რა შეეხება საკვანძოშია კითხვებს, ეს ის კითხვებია, რომლებზედაც ფიქრის უნდა ახდეს კომპლექსურ დავალებაზე მუშაობის პროცესს, როგორც ვიცით, ზუსტად მათ უნდა უპასუხოს მოსწავლის მიერ მიზერ შექმნილმა საბოლოო პროდუქტმა. Რაც შეეხება გამოყენებულ რესურსებს, კომპლექსურ დავალებაზე მუშაობისას სახელმძღვანელო განიხილებოდა ერთ-ერთ რესურსად, მოსწავლეებს მიეწოდათ მრავალფეროვანი ინტერნეტ რესურსების, სტატიების, ვიდეორგოლების, სტატისტიკური მონაცემების და ასე შემდეგ სახით, რომელიც ნამდვილად ფასდაუდებელი იყო ამ საქმეში. Მინდა გითხრათ, რომ მეც ძალიან ბევრი საინტერესო რამ ინფორმაცია მივიღე მათი საშუალებით. Da, ახალი სკოლის მოდელის ძალიან დიდი პლუსია ინტერნეტის ტექნოლოგიების ასეთი დიდი დოზით შემოჭრა სასწავლო პროცესში. Რაც შეეხება აქტივობებს, მნიშვნელოვანი მუშაობა საინტერესოდ წარიმართა. Კლასში განხორციელდა და მრავალფეროვანი აქტივები, დიაგრამები, სქემების აგება, კითხვა-პასუხი, მსჯელობა, დისკუსიები, არგუმენტები და დასკვნების გამოტანა. Videogolebis demonstrația. Sfada sfait, abzeh, te voda mosalta, șefaseva, ganva vitarebeli, șefaseva, rat, ahalina bicebisken, ubicebda mosalis. Acteva bidan minda gamo, simahla prizonalubis diagrami sageba, romelic pasuhovs, geografiul garstan, dacă și rebun, uitrți armot, kenepsrat, gulis, geosferul, epșoris, mizeșe dogabul, cașir. Რომლებსაც გარკვეული კანონზომიერება ახასიათებს, აი ასეთი დიაგრამა ააგეს ბავშვებმა. Სქემა გააკეთეს დაცული ტერიტორიების შემადგენლობა რომ გამოესახათ. Ამავე დროს მოსწავლებმა იყო უყურეს ვიდეო რგოლს, რომლის შემდეგაც შეახსეს ცხრილები, სპეციალურად ჩემუშავებული ცხრილები, რომელშიც შეიტანეს ბიომრავალფეროვნების წარმომადგენლები, რომლებიც განსაკუთრებულობით გამოირჩეოდნენ. Ენდემური იყო, რელიქტური იყო, წითელში შეტანილი იყო, ძუძუმწოვრები, ფრინველები, თევზები, ქვეწარმავლები და სხვადასხვა სახეობები. Ახლა ზოგად ინფორმაციით თავი რო არ შეგაწყინოთ, გადავალ უბრალოდ პირდაპირ მოსწავლეთა ნამუშევრებზე. Წარმოგიდგენთ პირველი მოსწავლის ნამუშევარს. Მოგეხსენება ჩვენი საბოლოო პროდუქტი, ანუ შუალედური მიზანი, რომელიც უნდა მიგვეღწიოს კომპლექსური დავალების შესრულების შემდეგ, ეს იყო ლაგოდეხისა სტატია უნდა შეესრულებინათ და შეექმნათ ლაგოდეხის ნაკრძალის შესახებ. Როგორც ვთქვით, სტატია მოიცავს შესაბამის პუნქტებს და ამ მასალის ნამუშევარი ზუსტად მოიცავდა იმ ყველა პუნქტს სტანდარტით გათვალისწინებულ, რაც აუცილებელი იყო სტატიასთან დაკავშირებით.
მქონდა დატანილი ინფორმაცია და სათაური შესავალი ნაწილით გამოირჩეოდა. Იყო ეს რა ქვია ინფორმაცია, იყო ინფორმაცია ორგანიზებული, მოცემული იყო შესავალი ნაწილი, საინტერესო იყო, ილუსტრაციებს შეიცავდა, იყო მასზე ინფორმაცია ეს რა ქვია მდებარეობის, ლაგოდეხის ნაკრძალის მდებარეობის შესახებ, ლანდშაფტის ეს რა ფოლისა და ფაუნის წარმომადგენლების შესახებ. ილუსტრირებული ძალიან საინტერესო ილუსტრაციებია დატანილი, როგორც ხედავთ. მნიშვნელოვანი იყო აი ეს ინფორმაცია, რომელზეც ბავშვი ყურადღებას ამახვილებს ზონალობასთან დაკავშირებით და ეს გეოსფეროებს შორის ურთიერთკავშირი ძალიან გამოიხატა, გამოისახა იმაში, რომ აი როგორ კანონზომიერებით ხასიათდება გეოსფეროები და როგორი ურთიერთკავშირია, მიზანშედეგობრივი კავშირია მათ შორის. ამავე დროს მოსწავლე აღიარა ის, რომ საქართველოს მართლა მუზეუმი აღიარეს ცისკოს, წაკითხავთ რამდენიმე წინადადებას მისი ნამუშევრისგან, განვიხილავ რა ლაგოდეხის ნაკრძალს, ვფიქრობ იმაზე, თუ რამდენად განსხვავებულია მისგან მაგალითად ესპანის ჭაობების ვასლოვნის ნაკრძალის ტერიტორიები. ანუ აკეთებს შედარებას ამ ნაკრძალებს ერთმანეთთან, აკეთებს შედარებას ნაკრძალებს შორის. აი მოცემულია ლაგოდეხისში ჩასულ დამთვალიერებლებს ადმინისტრაცია 4 მარშრუტს თავაზობსო, ზუსტად ამ მარშრუტებზეა კიდე ინფორმაცია მოცემული ამ სახელმწიფო სტატიაში. მოცემულია მარშრუტის ხანგრძლივობა, მოცემულია დრო, მანძილი, აგრეთვე ის საფრთხეები, თუ რაც შეხვდება მარშრუტის მანძილზე და ასე შემდეგ. ანუ 4 მარშრუტს წარმოადგენს მოსწავლე შავი კლდეების ტბის ჩათვლით. ლაგოდეხის დაცული ტერიტორია, რომ საუკეთესო ადგილია ბოტანიკური ტურისტისათვის, ტერიტორია, რომ გამოირჩევა საორსავი ენდემიზმით, ლაგოდეხის ხეობა, რომ იდეალური ადგილია ფრინველებზე დაკვირვების, ანუ ტურისტული სფეროც აქვს შესწავლილი და განხილული, ნაკრძალის ტერიტორიაზე დასაშვებია გადაადგილება ფეხი და ცხენითო, მოცემული აქვს მოსწავლეს. აქ მნიშვნელოვანი ინფორმაცია აქვს ამავე დროს, რაც შეეხება ეკონომიკას და ადგილობრივებს, ლაგოდეხის მუნიციპალიტეტის მოსახლეობის ეკონომიკური მდგომარეობა პირდაპირ დაკავშირებული რომ არის მასთან, ლაგოდეხის ნაკრძალთან, აი ესეც არის ხაზგასმული ამ სტატიაში. ადგილობრივი მუშაობენ გიდებად, რეინჯერებად, აქირავებენ ცხენებს, ადგილობრივებს გახსნილი აქვს ადგილური დაქირავების სასტუმროები, ადგილობრივ სასტუმრო მეურნეობები აქვთ, რომელიც საშუალება, რომელსაც საშუალება აქვს ტურისტებს თავიანთი ხელით დაკრიფონ და შეისყიდონ კეკროვანი ხელი და ბოსტნეულიო. აღნიშნავს მოსწავლე ტურისტების სიმრავლე მოქმედ მუნიციპალიტეტში გზების განათებასა და მოწესრიგებაზეო და ამაზეც აქვს ყურადღება გამახვილებული. ანუ ყურადღება აგრეთვე მიქცეული აქვს ინფრასტრუქტურის განვითარებისკენ და აქ არის მოცემული რომ შეკეთდა ბილიკებიო, აშენდა გარემონტა შენობებიო და ასე შემდეგ. ანუ ყველა ინფორმაცია მოცემული მოსწავლეს, რომელიც დაეხმარება ტურისტს აქ ტურისტული მოგზაურობისათვის. ძალიან ყურადღებით მინდა წავიკითხო და თქვენი ყურადღება მივიქციო მოსწავლის პირად ნაფიქრაზე, რაც მან გამოხატა ამ თავისი მოსაზრება გამოთქვა ამ ნაკრძალთან დაკავშირებით. მე ძალიან მოხარული ვარ ნაკრძალის შესანიშნავი იერსახით, მისი ბუნებრივი პირობებით, ჰიდროგრაფიული ქსელით, ბიომრავალფეროვნებით. ძალიან კარგია, რომ ეს ტერიტორია ყოველთვის გამოირჩეოდა ტურისტების დიდი ნაკადით. იმედია პანდემიის შემდეგ უფრო მეტი ტურისტი ესტუმრება ლაგოდეხის ნაკრძალს. ჩემი აზრით, ნაკრძალის შესასვლელს გავალამაზებდი დასასვენებელი პარკით, სადაც განვათავსებდი მოსასვენებელ სკამებს, საქანელებს და სხვა. აგრეთვე კარგი იქნებოდა შემოთავაზებული მარშრუტების ვიდეორგიოლების სახით ჩვენება, რომელშიც იქნება ყურადღება გამახვილებული ადამიანთა უსაფრთხოებაზეც. ასევე გამიჩნდა იდეა, იქნებ შეიძლება ადამიანებს შეთავაზოთ თუნდაც მცირე მანძილით, რელიეფის გათვალისწინებით, ველოსიპედით გასეირნება. ვფიქრობ ბეწვის ხიდით უფრო მეტ ექსტერმს შეძენს იქაურობას. პირადად ძალიან მომინდებოდა ზემოდან დამენახა ლაგოდეხის დაცული ტერიტორია. ვიფიქრე, სამთო ტრამვაი ყოფილიყო შავი კლდეების ტბებამდე ტურისტების გადაადგილების საშუალება. თუმცა ისიც გავიაზრე, ეს ყველაფერი ეგზოტიკას წარმოქმნა ამ შესანიშნავ გარემოს და შეიძლება და ზიანიც კი მიეყენებინა მისთვის. მაინც არ ვეშვები ჩემს იდეას. იქნებ საბაგიროს მოწყობა შეიძლებოდეს. დარწმუნებული ვარ, ბევრ ტურისტს მოეწონება ეს შესაძლებლობა, სიმაღლიდან დახედოს ამ უნიკალურ გარემოს და სანახეობით აღფრთოვანებული დარჩეს. ამრიგად, ესტუმრეთ ლაგოდეხის ნაკრძალს, იქ ძალიან საინტერესო ტურები და სტუმართმოყვარე მასპინძლები გელოდება, თუ აღნიშნავს მოსწავლე და აი აქ აქვს წარმოდგენილი ნახატი, რომელშიც თავისი ნაზრები მან გადმოსცა აი ამ ასეთი სახით. მოცემულია ველობილიკიც, აი სკამებიც, რომელიც აი აქ არის, მათ თითქოს წარმოსახვით წარმოადგინა, რომ ვიდეოგოლების ჩვენება იყოსო
და აი ეს პიატრის ხიდი, რომელზედაც თვითონ საუბრობს, ეხლა რამდენად შესაძლებელია ეს, ვისაც ხელს ეწიფება, იმან განაცვიტოს, მაგრამ ბავშვის ნაზრევი ჩემთვის მნიშვნელოვანი იყო და ყველასთვის მნიშვნელოვანია, როგორც ვიცი. ეხლა მე მინდა აღწერაზე ახლა აღარ შევჭერდები, იმიტომ რომ მაინც აღწერი, ასე ქვია ეს ნამუშევარი და მინდა განმავითარებელ შეფასება შევეხო. ჩემო კარგო, შესანიშნავად გაართვი თავი დავალებას, ნამდვილად შესანიშნავი ილუსტრირებული სტატია გამოგვცდია, ნაშრომი ნათლად გაქვს, ნაშრომში ნათლად გაქვს გამოკვეთილი ყველა აუცილებელი საკითხი. ძალიან გამიხარდა, რომ გაიხსენე ნასწავლი და მოახდინე შედარება ლაგოდეხის ნაკრძალის შენთვის ცნობილ სხვა დაცულ ტერიტორიებთან. სულად აქვს აღწერილი განვითარებული ტურიზმის სახეობები, ტურისტული მარშრუტები, გიმჟალია დაცული ტერიტორიების მიმართ ადგილობრივი მოსახლეობისა და სახელმწიფოს დამოკიდებულებაზე. თუმცა უმნიშვნელოვანესია ნაკრძალის განვითარების პერსპექტივასთან დაკავშირებული პირადი ნაფიქრალი, ორიგინალურია შენს მიერ შემოთავაზებული ვერსიების მომეწონა ნახატი, არც უსაფრთხოება დარჩენია უყურადღებოდ. რომელსაც უყურადღებოდ, იმედია დავალების შესრულებისას საინტერესო გამოცდილება მიიღე, რასაც გამოიყენებს მსგავსი დავალებები შესრულების დროს. ეხლა შემოგთავაზებ მეორე მოსწავლის ნამუშევარს. მეორე მოსწავლის ნამუშევარის სტატის სტანდარტ შეესაბამება, მაშიც არის შესავალი ნაწილი, როგორც უნდა იყოს ძირითადი ნაწილი, დასკვნა. აქაც მოცემულია ლაგოდეხის ნაკრძალის შექმნის ისტორია, მოცემულია აქ გავრცელებული მცენარეებისა და ცხოველების წარმომადგენლები, ილუსტრირებულია მდინარე ჰიდროგრაფიულ სქემებზე, ჰიდროგრაფიულ ქსელზე საუბრობს, ჩანჩქერებზე, მდინარეებზე, შენაკადებზე. არის მოცემული ენდემური და რელიქტური მცენარეების შესახებ ინფორმაცია, ილუსტრირებულია, როგორც გითხარით. და აქ არის განსაკუთრებულად მნიშვნელოვანი, ამავე დროს ბავშვი საუბრობს იმაზე, რომ ადგილობრივი სკეთილდღეობა როგორ არის დამოკიდებული ამ ნაკრძალის მომსახურებაზე. არის ფრინველების შესახებ, რომ ეს ძირითადი ორნითოლოგიური ტერიტორია, რომ ამაზე ფრინველებზე დაკვირვებისათვის საუკეთესო საშუალება, ადამიანმა უნდა ნახოს ეს სილამაზე, ამის უნახაობა არ შეიძლება. პანდემიამ თავისი გავლენა იქონია ტურიზმზე. მიმდინარე წლის ოქტომბრის მონაცემებით მან სტატისტიკური მონაცემები დაამუშავეს ბავშვებმა და იქედან აქვს ეს ინფორმაცია. დაახლოებით 6500 ვიზიტორი იყო დაცულ ტერიტორიაზე, როცა ჩვეულებრივ მდგომარეობაში, 2019 წლის მონაცემებით 56000 იყო განსხვავება 50000-ზე. ეს გამოწეული არა, რა თქმა უნდა, კორონავირუსის გამო. ეს არის მოცემული ბავშვი და დარდობს და შეწუხებულია იმ ფაქტის, რომ რა თქმა უნდა კორონავირუსის ზეგავლენას მოახდენდა ამ ტურისტების მოზიდვაზე. ნაკრძალის ფუნქციონირება ხელს უწყობს ადგილობრივ მოსახლეობის დასაქმებას, მათი ეკონომიკური კეთილდღეობის გაზრდას და მეც ამაზე ბავშვს მივეცი აღწერა, აღწერა გავაკეთე იმასთან დაკავშირებით, რომ აქ არის არ არის გამოკვეთილი მოსწავლის ნაზრევი უბრალოდ, აი თავისი შეხედულება არ ჩანს ამ სტატიაში, თუმცა სხვა პუნქტები ყველა შესრულებულია, ამიტომ აი ეს მივეცი შენიშვნათ, რომ გაითვალისწინო შემდეგში, რომ აი თავისი შეხედულება ჩამოაყალიბოს ნებისმიერ საკითხ ამ შესასწავლ საკითხთან დაკავშირებით. შენ კარგად გაართვი თავი დავალებას, კარგი სტატია დაგიწერე, მომწონს შენი მსჯელობა ლაგოდეხის დაცული ტერიტორიებისთვის დამახასიათებელი გეოგრაფიული გარსის სფეროების, მათ შორის მიზეთშედეგობრივი კავშირზე, შექმნის ისტორიაზე, იქ არსებულ ბუნებრივ და ადამიანის მიერ შექმნილ ღირსშესანიშნაობის შესახებ საუბრობს. ჩამოთვლილი გაქვს მოცემულ ტერიტორიებზე განვითარებული ტურიზმის სახეობები. აღსანიშნავია ინფორმაცია პანდემიის მიერ საქართველოს ეკონომიკაზე მიყენებული ზარალის და სახელმწიფოს მიერ ლაგოდეხის დაცული ტერიტორიების სარეაბილიტაციოდ გატარებული ღონისძიებების შესახებ. თუმცა სასურველი იყო გამოქვეყნდა შენი მოსაზრება დაცული ტერიტორიების განვითარების პერსპექტივების მიმართულებით. კარგი იყო პარალელების გავლება შენთვის ცნობილ დაცულ ტერიტორიებთან. რაც შეეხება მესამე მოსწავლის ნამუშევარს, ისიც სტატია არის, თუმცა ცოტა მოკრძალებულია იმ გაგებით, რომ ილუსტრაციებისგან თავი შეუკავებია, თუმცა შეეძლოთ, თუმცა გამოყოფილია ქვესათაურები, აქაც არის მოცემული ინფორმაცია და განსაკუთრებული ხაზგასმულია ბიომრავალფეროვნება, რომელთაც გამოირჩევა ლაგოდეხის ნაკრძალი, ანუ რისი თქმა მინდა, იცი, მთელი აქცენტი მას აქვს გადატანილი ბიომრავალფეროვნებაში, მაგრამ ეს ინფორმაცია არის ჩამოთვლითი ხასიათისაა. ჩამოთვლილი აქვს ფლორისა და ფაუნის წარმომადგენლები ძალიან დიდი დოზით, ანუ დიდი აქცენტია გაკეთებული ბიომრავალფეროვნების თვალსაზრისით.
აი როგორც მოხედავთ, აი ასე. თუმცა საუბრობს ჰავაზე, აქვს მოცემული ინფორმაცია თუ როგორ უნდა მოხდეს ტურისტი ლაგოდეხის დაცულ ტერიტორიებზე, ესეც მნიშვნელოვანია. თქვენ წარმოიდგინეთ, ფასებიც კი აქვს მოძიებული და იმ ინფორმაციიდან ამოუღია ასეთი ჩემ გამიწოდებული ინფორმაციიდან ამოუღია ეს ინფორმაცია ეს საკითხებიც. თუმცა და მე აქვს, ანუ ეხლა რა გითხრათ, არაორგანიზებული, ანუ აი როგორც უნდა ყოფილიყო, ისე დაწყობილი, როგორც იყო შეთავაზებული, როგორც აუხსენი, მე აი ესე არ ქონდა ეს სტატია აწყობილი. თუმცა ლაგოდეხის ნაკრძალს ეწვიოთ, ეუბნება ტურისტებს ძალიან კმაყოფილი დარჩებითო. აქ არის რომ თუმცა სიმაღლეს შორის დიდი სხვაობის გამო, აი ესეც აქ მოცემული, შეიმჩნევა ლოკალური კლიმატური პირობების კეთრი სხვადასხვაობაო, შედარებით მაღალ სიმაღლეზე კლიმატი ზომიერად ტენიანი და ხასიათდება ცივი ზამთრი და ხანგრძლივია, მაგრამ გრილი ზაფხულითო. აი ეს ინფორმაციაც აქვს მოტანილი, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, ეს ინფორმაცია არის ანუ ჩამოთვლილი მხოლოდ ფაქტებისა და მასზე დამყარებული. აი ხლა რაც შეეხება დავალებებს ბავშვებს, ანუ ეს ნამუშევრები წარმოადგინა როგორც ელექტრონული სახით, ასევე ხელნაწერის სახითაც. და აქვს რამდენიმე ბავშვის ნამუშევარი, რომელიც ხელნაწერია, ემათაც განსაკუთრებული შეფასება გაუკეთე, თითოეული მათგანი აღწერა, გაუკეთე განმეორებელი შეფასება. რაც შეეხება რეფლექსიას, თემა ძალიან საინტერესო აღმოჩნდა, მინდა გითხრათ. სიმართლე გითხრათ, მეც ძალიან დიდი სიამოვნება მიიღე სამუშაო პროცესიდან. ყველა მოსწავლე ჩართულიყო კომპლექსურ დავალებაზე მუშაობაში. ანუ 15-ვე მოსწავლემ შეასრულა დავალება, რადგან მოსწავლეთა შესაძლებლობები განსხვავებულია, მეტნაკლებად მივაღწიე მიზანს. თუმცა როგორც გითხარი, დავალება ყველამ შეასრულა. კლასის ნაწილმა შეძლო გარკვეული ინფორმაციის მიღება, გაგება, დამახსოვრება, სად, რა, როდის, როგორ და ვინ და ასე შემდეგ ამ კითხვებზე პასუხი, როგორც ვიცით, დეკლარატიულ ცოდნას და ცოდნის დაუფლებას შეუწყობს ხელს და შეუწყო კიდე ზოგიერთ მოსწავლეში ნაწილმა რეალურ ცხოვრებას დაუკავშირა ნასწავლი. ხოლო შედარებით მცირე ნაწილმა შეძლო ფაქტებისა და მოვლენების შეფასება პროცედურულ და პირობისეულ ცოდნაზე, რომ გაიყვანდა მათ. აი მაგალითად, პირველ მოსწავლემ მაკროცნებას მიაქცია ყურადღება მეწარმეობისთვისება, აი გამოამჟღავნა ბავშმა ის, რომ აი შეიძლება აი ასეთი იდეები ჩამოაყალიბა, შეიძლება რატომაც არა, შეიძლება ასე გაკეთდეს და თუ ზემოდან გადმოხედავ ამ ნაკრძალს და სხვაგან ყოფილი ექსკურსიაზე და უნახია ვთქვათ, რომ არის ამის შესაძლებლობა, იქნებ აქაც კი მოეწყოს ესო და ეს დასაფასებელი იყო ამ მოსწავლის მიმართ. ნასწავლზე მოხდა ახალი ცოდნის დაფუძნება. გამოიკვეთა საგანთა და ცოდნათა შორის კავშირი. მაგალითად, ფიზიკაში ნასწავლი ატმოსფეროს მახასიათებლების ცვლილება დააკავშირეს მოსწავლეებმა სიმაღლესთან, გაიაზრეს ტემპერატურული ამპლიტუდის მნიშვნელობა. ბიოლოგიაშიც გამოადგებათ, ეხა ბიომრავალფეროვნებასთან დაკავშირებული აქ მიღებული ცოდნა ან პირიქით. უნდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მშობელთა ჩართულობა. აი მშობლები, როგორც კი მიეცათ ბავშვებს კომპლექსური დავალება, ეგრევე ჩაერთო ამ პროცესში და დიდი ინტერესი გამოიწვიეს მუშაობის დაწყებიდან საბოლოო პროდუქტამდე. ის კი არა, მოახერხეთ რომ შევწერით, რომ მშობელთა ჯგუფშიც მოხდა ზოგიერთი სტატიის გაზიარება, რომელსაც დიდი ინტერესი მოყვა საბოლოო შედეგად. ძალიან დიდი ის გამო მივიღე მეც კომპლექსურ მუშაობას, მეც საინტერესო გამოცდილება მივიღე. იყო ხელშემშლელი ფაქტორები, ყველასათვის ცნობილი ფაქტები, ფაქტორები, როგორიც ამ მოსწავლეთა გაცდენები ამ პანდემიასთან დაკავშირებით, მოწყობილობებისა და ინტერნეტ დომის საკითხი და სხვა. ფიქრობ, მომავალ სასწავლო წელსაც განვახორციელებ ამ კომპლექსურ დავალებას. თუმცა ვეცდები მოსწავლეთა მეტი დაინტერესება და ჩართულობის მიზნით გამოვიყენო ელექტრონული რუკების შექმნის მეპმეიკერის როგორც უნიკალური საშუალება. ახლა ამას რატო ვამბობ? აი წეღან ძალიან აქტუალური ვარ წინა გამოსვლელების ის რა ქვია, რომ იყო ელექტრონული რესურსის გამოყენების საშუალება და აჩვენეს ბავშვებმა საუკეთესო შედეგები. აი მინდა რომ ამ ბავშვებში, აი რომლებმაც ვერ მიაღწიეს თქვა რაღაცა დონეს, ცოდნის დონეს, მინდა იქნება ამ ელექტრონული საშუალებით უფრო მეტად დაინტერესდნენ და მეპმეიკერი უბრალოდ ამის საუკეთესო საშუალებას იძლევა. ყველა შეუძლია, ბავშვებს უფრო მეტი ინტერესი აქვს, უყვარ ტექნოლოგიების გამოყენება, უფრო მეტად შეუძლიათ და ამიტომ ამセთი სახის რესურსების გამოყენება ძალიან დიდ შედეგს მოხდეს, მე ასე მგონია.
და უმეტეს შემთხვევაში კიდე გაზრდის ნამუშევრის ხარისხს. Აი მაგალითად, თუ ჩვენ გავაკეთეთ რუკაზე, დავით კონტროლ რუკაზე დავიტანეთ დაცული ტერიტორიები, საქართველოს დაცული ტერიტორიები ერთ-ერთი აქტივობის დროს, ვქული ვფიქრობ ძალიან კარგი იქნებოდა თუ მაგ ელექტრონულ რუკით შეიძლებოდა ამის გაკეთება და შევძლებთ აუცილებლად მომავალში დარწმუნებულობა. Აი ბიომრავალფეროვნების სახეობების მონიშნვა შეიძლებოდა, აი ბავშვებმა თუ ცხრილში შეიტანეს ახლა ის მონაცემები შეიძლებოდა რუკაზე ყოფილიყო დატანილი, მაგალითად არჩვი, ბორბი და ასე შემდეგ ლაგოდეხის ნაკრძალისათვის. Შეიძლება სხვა შემთხვევაშიც გამოვიყენოთ ნებისმიერი ასეთი სახის კომპლექსური დავალების შესრულებისათვის. ეხლა რა გითხრათ, იცით, ცხოვრებაში არ დამავიწყდება ო ლაგოდეხის ნაკრძალიო ასე მითხრეს მოსწავლეებმა და ეს ძალიან დიდი შედეგი და ძალიან დიდი მნიშვნელობის მქონე ფრაზაა ჩემთვის. ამიტომ ბავშვებმა ძალიან დიდი შრომა გაწიეს, არ იყო მარტივი ამ საკითხის დამუშავება, მაგრამ ასე თუ ისე მივაღწიეთ მიზანს და ძალიან კმაყოფილი ვარ მე მოსწავლეთა მუშაობით. შემდგომში, რა თქმა უნდა, გავითვალისწინებთ ხარვეზებს და შემდგომში უკეთესად შევასრულებთ ამ დავალებას. დიდი მადლობა მინდა გითხრათ ყურადღებისათვის.